მოგე სალმები ძირფას რადიო მსმენელებო, თქვენ ცნობთ გადაცემა ციგნებს, რომელსაც რადიო შოკოლად და ჯოსელი წარმოგდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, ასევე განმეორებით იმავე ღამეს 3:30-ზე, პარასკევს 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო შოკოლადისა და ჯოსელის ფეისბუქის გვერდებზე. ციგნების დღევანდელი გადაცემა შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებული იქნება ეს ის შემთხვევა, როდესაც წიგნის შესახებ ჩვენ გადაცემაში თავად ავტორი ისაუბრებს. ეს წიგნი კი იქნება მელია ტულეფია ფოქსტროტი, რომლის შესახებ თავად წიგნის ავტორი მწერალი ზურაბ ქარუმიძე დაგველაპარაკება, იქნება მასთან საუბარი. მელია ტულეფია არის ნაწარმოები, რომელმაც გამოიწვია განსაკუთრებული მღელვარება ქართულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ვიღაცებს მოეჩვენათ, რომ აქ შეურაცხყოფა მიეყენა რაღაც ეროვნულ ღირებულებებს და განსაკუთრებით, ესე იგი, თითქოს შეურაცხყოფილი არის ერთ-ერთი ჩვენი ულამაზესი კუთხე სვანეთი. და ეს ყველაფერი აწყობილია იმაზე, რომ წიგნი იწყება შაქრო კარმელის პერსონაჟია, ასეთი საკმაოდ საინტერესო რთული და ძალიან, ასე ვთქვათ, პროტოტიპურად ქართველი კაცია. მისი სიზმრით იწყება აი დიდი შუადღე, უშგული ლამარიას ეკლესია, სალოცავის გარშემო ზორბა სვანი კაცები ფეხურში ჩამწკლებული და გველისებრ კლაკნილებს მიყვებიან, თითოეულს ხელები წინამდგომის თეძოებს ზურდებს და უკაკუნებს, მოფერხულეებს პატარა ბავშვები მისდევენ, მუჭით ნაკელს ესვლიან და აფურთხებენ, თან ერთმანეთს აყრიან ძახილ-ძახილს, ფუი ლამარია, ფუი ლამარია. და ეს ჩაითვალა, რომ ეს არის თითქოს შეურაცხყოფა. აქ არის აღწერილი ის რიტუალი, რომელიც თავის დროზე მეცნიერულ ამ სიტყვებით სწორედ აღწერა ივანე ჯავახიშვილმა 1921 წელს. ეს არის ძალიან ცნობილი წარმართული რიტუალი და ყველა წარმართული რიტუალი, ეს ერთ-ერთი არის ناقოფიერების რიტუალია და ناقოფიერება კი ითქმება, რომ სექსუალური ენერგია საზოგადოებისგან გადადის მიწაში, იღვენთება მიწაში, რომ იქიდან ამოვიდეს აჩილება მეტი ناقოფი. ამიტომ არ რომ მიწასთან მშრომელი ხალხის ლექსიკა სავსე არის უწმაწული სიტყვებით, ესაა ჩვეულებრივი ამბავი. და უნდა იცოდეთ, რომ კაცი, რომელიც მუშაობს მაგალითად ვენახში და მიწასთან მუშაობს, უფრო ხშირად იგინება დედას, ვიდრე ის კაცი, რომელიც იქ არ მუშაობს. ახლა ეგ არის ისე მარტივი ჭეშმარიტებები, რომელიც მე კარგად ვიცი, როგორც არისტოფანეს თარგმნილმა, მაგრამ მე ეტყობა ძალიან გამიმართლა იმ თვალსაზრისით, რომ ჩემი თარგმნი არისტოფანე არავის აუკითხავს წინააღმდეგ შემთხვევაში, ვიღაცა მეც გადამცემს და ვგრძნობ, რომ ესეც არ იქნება შორს რამე ტიპის ანათემა, მე მგონი უკვე მეც დამიმსახურე. სამწუხარო არის, რომ წერალი პოპულარული ხდება თუ ნაკლებ პოპულარული ხდება და რაღაც გადაწყვეტილების მიღება ხდება, როდესაც საუბრობენ მის ნაწარმოებზე ეს ადამიანი, როდესაც ხატ ლი ტექსტი წაკითხვა არიციან, რომელიც ერთმანეთში ურევენ მწერალს, პერსონაჟს, სიზმარს, სინამდვილეს, ხატულ გამონაგონს, რომელიც ართმევენ მწერალს უფლებას დაწეროს, როგორც მას წარმოუდგენია, იმიტომ რომ ხატული სინამდვილის თავისუფლება არსებობს. მე რასაც მინდა იმას დავწერ. უნდა იცოდეთ, რომ სიტყვის თავისუფლება, ის თავისუფლება კი არა, რომელიც უმრავლესობას რომ მოწონს ან არ მოწონს, იმის თავისუფლება. სიტყვის თავისუფლება არის სიტყვის თავისუფლება. იმის თავისუფლება კი არა უმრავლესობის, რა სიტყვას აქვს თავისუფლება, რასაც გინდა იმას იტყვი. ერთად შეზღუდვა ამ თავისუფლება შეიძლება ჰქონდეს ისი ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, სტანდარტების საზოგადოებაში, რომ სიძულვილის ენა იყოს აკრძალული. თოლო სიყვარულის ენა აკრძალული არასოდეს არ არის. რაც შეეხება ოფსცენურ სიტყვებს და ლექსიკას და იმას, რომ თანამედროვე მწერლობაში გაჩნდეს ის სიტყვები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ხმარობთ, მაგრამ და უბრალოდ რატომღაც ვიღაცას გონია, რომ რასაც ამბობ, ის არ უნდა დაწერო, ეს ასე არ არის. ქართული არის ენა, რომელშიც იწერება ის, რაც გვესმის, თითო ბგერა, არის ასახული თითო ასოთი, ამიტომ თითო ასოც იქნება ასახული იმ სახელით, რომელიც ამ ასოს აღნიშნავს. არაფერი ამაში დრამატული და ტრაგიკული არ არის, პირიქით. დრამატული და ტრაგიკული იყო ჩვენი ცხოვრება მანამდე, როცა გვეგონა, რომ წეროებს მოვყავდით და როცა გვეგონა, რომ საბჭოთა კავშირი იყო მართალ თუ ვინმეს ეს ეგონა და სხვა. ეს არის წიგნი, მელია ტულეფია არის წიგნი იმაზე,
თუ როგორ ჩამოვიდა საქართველოში ამერიკელი კაცი, ამერიკული ოჯახი, ამერიკელი კაცი, მეუღლითურთ, როგორ აღმოჩნდნენ ისინი ჯერ ჩრდილოკავკასიაში, მერე საქართველოში და საქართველოში როგორ აღმოჩნდნენ ყველაზე უფრო ეგზოტიკურ და მიმწამტაც და თვალის მომჭრელ მხარეში, ისეთში როგორც არის სვანეთი, როგორ ახდა და ვინახდა მათ და რა ხდებოდა. ყველა საინტერესო ის არის, ეს კონცესიონერები არიან, ანუ ამ ადამიანებთან დაკავშირებული არის ფინანსური შესაძლებლობები, ამერიკული ფინანსური შესაძლებლობების გამოყენებაზეა საუბარი. საბჭოთა კავშირმა მოგეხსენებათ, გამოაცხადა ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული ნეპი, და მაგ დროს ისინი ატყუებდნენ თელ მსოფლიოს, რომ ინვესტიციებს ელიან და კონცესიებს ყიდნენ და კონცესიებს ვიღაცები ყიდულობდნენ. Ну, იყვნენ სერიოზული მყიდველები, ხარიმანი მაგალითად, რომელიც მან ჭიათურის მანგანუმს ფლობდა და სერიოზული, ასე ვთქვათ, მუშაობა ჩაატარა, და იყვნენ ისეთები, რომელიც ჩამოვიდნენ, დაზვერეს სიტუაცია, იმ წელს მიხვდნენ, რომ საბჭოთა კავშირში ფული ჩადება არ შეიძლება და საფათვე გაეცალნენ აკაურობას, თუმცა ამასობაში რაღაც რაღაცეებიც ნახეს. აი ჩვენმა ამერიკელმა სტუმარმა თურმე ყველაფერთან ერთად ფილმიც გადაიღო, 17 წუთიანი ფილმი, რომელიც გადარჩა და რომელიც ნანახი აქვს ბატონ სურაბ კარუმიძეს. ეს ფილმი ერთ-ერთი ნაწილი არის ამ რომანისა, რომელიც მან ასე ჩაიფიქრა, რომ ეს იქნება 26 წელი, ეს იქნება საქართველოს ახალი განსაცდელის წინ, იმიტომ ახალი მომხდარი 24 წლის აჯანყება, ხალხს ჯერ კიდევ ახსოვს 18 21 წლის რესპუბლიკა, შაქრო კარმელს ჯერ კიდევ ახსოვს და მის თვალწინ ხდება მაგალითად შეტაკება მემარცხენე ფუტურისტულ პოეზიასა და შეიძლება ითქვას მემარჯვენე სიმბოლის თურ პოეზიას შორის. ქართველი ცისფერ ყანწელები, ახალი ქართული იდეა, ქართული იდეა ჰაფეზის ვარდების ჩადებისა სული პრუდომის ვაზაში, ეს ყველაფერი, მთელი ეს ტექსტები, მაგდროინდელი ტიციან ტაბიძის პოეზია, გრიგორ ბაკიძის პოეზია, ვალერიან გაფრინდაშვილის, პაოლო იაშვილის, გალაქტიონიც და სულა იქნება გამოყენებული როგორც მასალა, როგორც ეს ხდება ხოლმე თანამედროვე პოსტმოდერნისტულ ნაწარმოებებში. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ციგნი დაწერილია ავტორის მიერ, რომელსაც აქვს უგზოუკლო დიდი თვალსაწიერი, ძალიან სერიოზული განათლება, და ეს განათლება გამოყენებულია არა თავის მოწონების მიზნით, აი შემხედეთ რა განათლებული ვარ, არამედ იმ მიზნით, რომ მკითხველი, რომ მკითხულოს რაღაცები იცნოს, იქ შეცვლილი იქნება, ბუნებრივია, სპირად იქნება დაწერილი, და რო იცნობს ამაში, არის ეგრეთ წოდებული F მოტივი, მოლოდინის მოტივი, რომელიც იწვევს ახტოვანებას მუსიკაში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ C ბოლოს და ბოლოს დოში გადაწყდება, აქაც არის ხოლმე ესეთი მინიშნები, რომელსაც ჩვენ ცნობთ და გვიხარია, რომ რაღაცა ვიცანით, იმიტომ რომ ჩვენც ხალხი ვართ, ჩვენც რაღაც წაგვიკითხავს, აი ესეთი გზნობები გვავსებს ეს წიგნი. ეს არის უკეთილშობილესი წიგნი, დაწერილი ბრწყინვალე ავტორის მიერ, დაწერილი ბრწყინვალე სტილით, იკითხება ერთი სულის მოთქმით, მას არა აქვს არანაირი პრეტენზია, მას არ ჰქონდა, რომ ეპატაჟური წიგნი ყოფილიყო, დარწმუნებული ვარ, რომ ავტორს ეს არ ჰქონდა ჩაფიქრებული. უბრალოდ ეს არ არის ახლა ეს პიონერის დასაკითხი წიგნი, სადაც ისე იგი მზად ვარ მარად იქნება მთავარი იდეა. რა თქმა უნდა, მასში არის ყველაფერი, მათ შორის არის ადიულტერი, არის სექსი, არის ისე იგი ესეი რითიც კეთდება ისიც აღწერილი და როგორ კეთდება ისიც აღწერილი. ამაში თუ ვინმე 21 საუკუნეში დაინახავს დიდ პრობლემას, ხმერთმა ხელი მოუმართოს, ახლა ჩვენ მაინც გონია, რომ სხვა უფრო სერიოზული პრობლემები უნდა დაინახოს კითხველმა. მე მინდა გითხრათ, რომ მელია თულეფია მიმაჩნია ჩვენი ეპოქის ერთ-ერთ სერიოზულ მიღწევად, ხოლო ბატონ ზურაბ კარუმიძე მიმაჩნია კაცად, რომლის ტალანტი საქართველოს სერიოზულად უნდა გამოიყენოს. თუ ექნებოდა შანსი, რომ გამოგვეყენებინა დიპლომატიის სფეროში, ეს საქართველოსთვის იქნებოდა პატივი და არა მწერალი კარუმიძისთვის, იმიტომ რომ მწერლებს თავისი სამყარო თან აქვთ, თან ახლავთ, და სადაც იქნებიან, იქ დაწერენ. მათ ეს არ ჭირდებათ, რა ქვია, ვიცი რომ ბევრ შურს მათი ამის გამო, მაგრამ ამოიღებს კალამს და დაწერს. ეს არ არის დიდი პრობლემა, ჩვენ ვიკითხოთ, თორემ მათ შესანიშნავად იცის რა და როგორ უნდა გაართვას საქმეს თავი. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას ციგნები. ახლა კი მოვისმინოთ, თუ რას ფიქრობენ ახალგაზრდები თანამედროვე ქართულ ლიტერატურაზე და მათ შორის აი ამ ციგნზე, ზურაბ ქარუმიძის მელია ტულეფიაზე.
გიგა ბრეგვაძე, ფსიქოლოგი. სამუშაოდ ამ ციგზე გადავიდოდე 1-2 რამის აღნიშნავი და თვითონ ავტორზე. ჩემთვის არის ცენტრალური ფიგურა ქართულ ლიტერატურაში და როგორც კი გამოვიდა ციგნი, მაშინვე წავიკითხე. ძირითადად პოსტმოდერნულ ლიტერატურას მიეკუთვნებენ ხოლმე, რადგან ერთდროულად კლასიკურ სიუჟეტებს, მაგალითად ბერძნულ ტრაგედიას, ევრიპიდეს, მითოლოგიურ თუ რიტუალ მასალებს აიყენებს, ხოლო მეორე მხრივ მოდერნისტულ ავანგარდს და ამაში მოიაზრება ძირითადად ჯოისი. უშუალოდ ციგსაც შეეხება, ტექსტი არის ჰიპერლინკებით სავსე, მოიცავს 20-იანი წლების მოდერნის თავისი ადგილებითა და კონცეპტუალური პერსონაჟებით, დაწყებული შაქრო შანშიაშვილით, ანუ კარმელით, გაგრძელებული H2SO4-თა და ინდროიდელი ფუტურისტებით და ასე შემდეგ და დამთავრებული გურჯიევით. ყველაზე საინტერესო ნაწილი თვითონ აღწერა მოდერნისტების, ასევე გამოყენება თვითონ ამ უშუალო დოკუმენტალისტური სიუჟეტების. და თქო, ყოველას ურჩევ წაიკითხოს ეს ციგნი, არა მარტო იმიტომ, რომ ბოლოს აჟიოტაჟი ატყდა, არამედ იმიტომ, რომ აქვს ორი თვისება: სიმსუბუქე და ენციკლოპედიური. მარია მაგლაძე, ინგლისური ენის ფილოლოგი. 2011 წელს ვიყავი ციგნის პრეზენტაციაზე და ერთი წლის მერე წავიკითხე ეს ციგნი. ძალიან მომეწონა ის, რომ ბევრი სიახლე არის. ზოგადად, როდესაც გმირს გულშემატკივრობ დასაწყისიდან დასასრულამდე ციგნის, აი ამას ვთვლი მე კარგ ციგნად. არ მომეწონა კითხვის დამოკიდებულება და ზოგადად რაც მოყვა იმ ბოლო პერიოდში რაც მოხდა, იმიტომ რომ ვერ გაიგეს ნორმალურად ციგნი, ვერ აღიქვეს. მომენტებში ძალიან გაწითლებს ეს ციგნი და მომენტებში ძალიან გაფერმკრთალებს, ისეთი აი ემოციები შენზე თამაშობს თითქოს ემოციურად რა. და ნუ ვინც ახალს თავეჭლებებს ეძებს და რაღაც ახლის გაგება სურს, ძალიან ურჩევ რომ წაიკითხოს ეს ციგნი. გიორგი ჭეიშვილი, ჟურნალისტი. მელია ტულეფია ფოქსტროტის საკითხო გადავწყვიტე მას მერე, რაც სოსო ჯაჭვიანის ინტერვიუ გამოქვეყნა და დაწყდა ერთი გაუგებრობა. მანამდე მოუძებნეთ ამაზე სტატიას, მოგსაწერთ, მოუძებნეთ ივანე ჯავახიშვილის ამონარიდი საქართველოს ისტორიების თორსე მეორე ტომიდან, სადაც ჯამჩოულებას აღწერს, ანუ მელია ტულეფიას ჩოულებას აღწერს და აღმოჩნდა, რომ ნაწარმოებში ყველაზე ნაკლებ მნიშვნელოვანი ზუსტად ეს ეპიზოდი იყო და ბევრად უფრო საინტერესო რაღაც სიუჟეტები ვითარდებოდა მასში. ყველაზე მეტად რაც მომეწონა ამ ნაწარმოებში იყო ერთი ასეთი ასპექტი, რომ თავი პერსონაჟი, რომელიც არის შაქრო კარმელი, არ გვევლინება ტიპურ კლასიკურ პერსონაჟად, რომლის გარშემოც ვითარდება სიუჟეტი. ერთ დეტალი იყო მნიშვნელოვანი ჩემთვის, ცოტა სახალისოც, ქართული პრესიდან, იმდროინდელი ქართული პრესიდან არის ამონარიდები და არის ესეთი პატარა შემთხვევა და აღწერილია, როგორ იკლავს თავს 18 წლის გოგოვერის ხიძე და მიზეზად არის მითითებული ერთი მარტივი კონკრეტული სიტყვა: მიზეზი რომანტიულია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო რადიოს მენებო მიმდინარეობს გადაცემა ციგნები და ჩვენ ლაპარაკობთ დღეს ქართულ მწერალზე და ქართულ ციგნზე, რომელსაც ჰქვია მელია ტულეფია და რომელმაც გამოიწვია სერიოზული გამოხმაურება საზოგადოებაში, ორმხრივი გამოხმაურება, როგორც ქართულმა ძეგლმა და ასევე როგორც სკანდალურმა ავტორმა. თუმცა კი მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთი რამ შეიძლება მომხდარიყოს იმ ციგნთან, სადაც ლიტერატურული კომპონენტი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეპატაჟური ელემენტები, რომელიც მასში ფაქტობრივად არც არის, მაგრამ ის შემთხვევა არის აშკარად, როდესაც სხვანაირად არის გაგებული ხატული ძეგლი. ჩვენ ვილაპარაკებთ ამ ციგნს მის ავტორთან, ბატონ ზურაბ ქარუმიძესთან. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით და კითხავთ სწორედ ამას, რამდენად ელოდით, როცა წერდით მელია ტულეფიას, რომ ეს იქნებოდა სკანდალური ციგნი? აბსოლუტურად არ ველოდი მაგას. ბატონ ლევანს არ მიყვარს სკანდალური წიგნების, არც მიფიქრი არასოდეს სკანდალური წიგნების წერა. ლიტერატურა ეს უპირველი ყოვლისა არის სტილი, არის ხაცსახეები, არის მეტაფორები, არაფერი საერთო სკანდალთან ამას არ უნდა კონდეს. ეხლა თავისთავად როცა მწერალი რაღაცას წერს, ის მუშაობს რაღაც მასალასთან. ეხლა თავი მასალაში თუ არის რაღაც ისეთი, რაც შეიძლება ვინმე ეს მოეჩვენოს ეპატაჟურად, ეს უკვე მისი პრობლემაა. თავი ამბავი არის, მე მგონი ის, რომ ციგნი გამოცემული არის და არ არის ახლა გუშინ გამოცემული, ნამდვილად 2011 წლის ოქტომბერში გამოხდა ხანი, ასე ვთქვა, თითქმის და ფინალშიც გავიდა საბასი 2011 წელს და კინაღამ გამოიმარჯვა, რამდენადაც მე ვიცი, ჰქონდა კარგი შანსი, ანუ მეორე ადგილზე გავიდა, ასე ვთქვა, როგორც
ჩემთვის არის ცნობილი, თუმცა კი ეს დიდი საიდუმლოა რა და როგორ ხდება იქა. მიმინდა გითხრათ, რომ ცოტა გაკვირვებული დავრჩი მეც, მით უმეტესაც დაუკავშირდა ბატონი ზურაბი შესაძლო დანიშნას დიდ ბრიტანეთში ჩვენს ელჩად, რაც განიხილებოდა და ამ მომენტში წამოვიდა, მაგრამ მერე ჩაერთო ღრმა ანტიდემოკრატიულ კონტექსტში, სადაც უკვე ზურაბ ქარუმიძესთან ერთად ანათემას იქნა გადაცემული ნახევარი საქართველო. გილოცავთ, რომ თქვენ ამ საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ხართ, რომელიც ალბათ ყველაზე ცუდი ნაწილი არ არის ჩვენი ქვეყნის. ეხლა უკვე საკუთრივ წიგნსაც შეეხება იმ ეპიზოდს, რომელმაც გამოიწვია ასე თქვათ მღელვარება. შევახსენებ ჩვენს ძვირფას რადიომსმენელებს, ვისაც წაუკითხავს ეს წიგნი მას ახსოვს, ვისაც არ წაუკითხავს, უნდა გითხრათ, რომ წაუკითხავი არ უნდა დარჩეს ეს წიგნი, ახლა უკვე ყველანი ვარდებული ვარ წავიკითხო, რომ გავერკვეთ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ისეთი რამ ხდება, რომლის გამო ნამდვილად ღირს ერთი კარგი წიგნის წაკითხვა და კარგიც არის, რომ ხდება, თუ ეს მართლა ამას გამოიწვევს. ამ წიგნში გამოყენებული არის ნამდვილად არსებული სამეცნიერო მასალა, რომელსაც მე ვიცნობ ჩემი ახალგაზრდობიდან, ისე როგორც ბევრი იცნობს, ვისაც ჯავახიშვილი წაუკითხავს და ვისაც ოდესმე ინტერესი ჰქონია ჩვენი წარმართული კულტურისადმი, რომ ოდესღაც არსებობდა, ასე ვთქვათ, სვანეთში დადასტურებული არის, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, გამანაყოფიერებელი რიტუალი, რომლის დროსაც ხდებოდა თემის წევრების წარმოდგენა ერთ დიდ გაერთიანებულ ფალიკურ ძალად, რომელიც მიწას დაეტაკება და იქიდან წარმოიშვება დიდი, ასე ვთქვათ, აღიძვრება, სიამენი ამ ქვეყნისა და ასე შემდეგ. ეს ძალიან გავს იმ რიტუალებს, რომელიც აღწერილია ძველ საბერძნეთში და საიდუმლო რიტუალი არის ერთ-ერთი და კარგია, რომ ივანე ჯავახიშვილი ჩაუვარდა ხელში მასალები და მან ეს გამოაქვეყნა და ჰქვია ამ რიტუალს ადრეკილაი და ახლობით ცნობილი არის, როგორ ტარდებოდა. უკვე იმ დროს, როცა წერდა ჯავახიშვილი, ეს უკვე აღარ იყო ცოცხალი, ანუ აღარ ცნობდებოდა ამ პერიოდში და ეს ყველაფერი განათლებული, ეს არის თანამედროვე წიგნი, ძვირფასო რადიომსმენელებო, იმ თვალსაზრისით, რომ იგი დაწერილია თანამედროვე მწერლის მიერ და ძალიან პოსტმოდერნისტულ მანერაში, სადაც სრულიად მოულოდნელად ის პერსონაჟები, რომელიც თქვენ ხსმენია და ის იდეები, რომელიც თქვენ იცით, ყველა გახდება დამოუკიდებლად ამ წიგნის და ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ პერსონაჟმა, რომელიც რთული პერსონაჟია საკმაოდ სახეობრივი თვალსაზრისით, ძილში სიზმრად ნახა ეს ყველაფერი და ეს დაკავშირებული არის ასევე მის ფიზიოლოგიურ მდგომარეობასთან და დილას რომ ემართებათ ხოლმე ადამიანებს. ეს ასულ მე რო წავიკითხე თავის დროზე, არ გამიჩნდა აზრი, რომ აი ახლა ამაზე ზურაბს ეტყვიან სიტყვას, იმიტომ რომ სხვა წამიკითხავს სხვა ნაწარმოებს, სადაც ნამდვილად ვიცოდი, რომ ამაზე ეტყოდნენ და უთხრეს კიდევაც, მაგრამ აქ ჩაეძინათ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ იყო აქ ნამდვილად არაფერი, მერე რაღაცა მოხდა. აი, ვიცი, რომ თქვენ უკვე მოგიწიათ განმარტების მიცემა, ნახეთ თქვენი ბლოგი. კიდევ ერთხელ კითხავთ ამჟამად ჩვენი მსმენელების სახელით, რა მხატვრულ დანიშნულებას ანიჭებდით ამ სიზმარს და რატომ ხსნის იგი ამ ნაწარმოებს? მე მგონი, კარგად ხსნის და თქვენი აზრით გაინტერესებს. ხო, ერთადერთი დანიშნულება, ანუ პერსონაჟის ხასიათის გახსნა, პერსონაჟის სამყაროს გახსნა. მართლა რთული პერსონაჟია შაქრო კარმელი, რომელიც აღებულია ცხოვრებიდან, რეალური ცხოვრებიდან, იმიტომ რომ საერთოდ მთელი ეს რომანი რეალურ ამბავს ეხნობა. მაგრამ მოგეხსენებათ, ახლა ხატრულ ლიტერატურაში, ხატრულ განზომელებაში რო გადაგყავს რეალური პერსონაჟი, იქ რაღაცეები უფრო, ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბს ღებულობს, რაღაცა უფრო იკვეთება, რაღაცა უფრო ხაზგასმულია. ამ პერსონაჟის წარმოსაჩენად მე მჭირდებოდა ეს სიზმარი, რამდენიმე თვალსაზრისით. ერთი ის, რომ ეს კაცი გიჟდება სვანეთზე, აბოდებს სვანეთით, შეიძლება ასე ითქვათ, მთელი რომანის განმავლობაში ეს ჩანს. აბოდებს ქართული წარმართობით. იგი თავისებურად, ასე ვთქვათ, გამიჯნურებულია გრიგოლ რობაქიძეზე და ცდილა, არ შეიძლება მაგის ნიჭი არ აქვს, რა თქმა უნდა, რომ იყოს ისეთი როგორც რობაქიძე, მაგრამ თავისებური ესეთი პაროდიული სურათია. და მეორე ისა, რომ ამავე დროს მისი ეს რაღაცნაირი მამაკაცური მაჩოისტური მომენტების გამოჩენილი ხო, მოკლედ გამეხსნა მისი სამყარო. რომანის დაწყება ესეთი სცენები საკმაოდ ეფექტურია და თან ბარემ პერსონაჟი შემოყავს უკვე
თავისი ხასიათი, თავის სამყაროთი, საკმაოდ წინააღმდეგობური პერსონაჟია, ტრაგიკულიც და კომიკურიც იმავ დროს, რომელსაც უწევს ცხოვრება, ასე ვქო, ბოლშევიზმის მოძალების ეპოქაში, ეს არის 1926 წელი. იქ არის თავისებური რაღაც დეფორმაციები ამ სიზმარში, თავისებური მინიშნებები იმაზე, რომ აი ეს მოდი სხვა ძალა, რომელიც ასე ვქო, იპყრობს საზოგადოებას. Ну, ეს ყველაფერი თანთან მე იკვეთება რომანის ლელობისას. ანუ წმინდა ლიტერატურული ხერხი რომ გამეხსნა პერსონაჟის ხასიათი. ფაქტობრივად ჩვენს წინაშე არის ისე იგი მოულოდნელი პერსონაჟი, რომელიც ერთის მხრივ არის უცხოელებისთვის მძღოლი, მეორეს მხრივ არის ქართული მითოლოგიის სპეციალისტი, მესამეს მხრივ არის ბრწყინვალე ავტორი, მეოთხეს მხრივ არის ბრწყინვალე გალანტური შეყვარებული და ასე შემდეგ. საკმაოდ დილეტანტია ყველაფერში, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საყვარელი, საინტერესო პერსონაჟია, საინტერესოდ გახსნილი, რომელსაც სწორედ სვანეთისადმი სიყვარული დაასიზმნეს, იმას, რასაც დაასიზმნეს და არა ის, რაც დაბრალდა, მაგრამ მერე პერსონაჟიდან ერთ გადავიდა ავტორზე, რატომღაც ეგ ცოტა გაუგებარი იყო, ვიღაცა მეტყველ ლიტერატურის კითხვა, როგორ უნდა ვასწავლოთ სკოლაში, როგორ უნდა წაიკითხოთ წიგნები, როცა არ კითხულობენ წიგნებს, აი ეს, ანუ რო კითხულობ ეს ერთია და რო კითხულობ და ვერ იგებ ეს მეორეა და მესამე და ყველაზე მთავარი არის, რო არ კითხულობ და რო გესმის ყველაფერი, იმიტომ ციგნი აღმოჩნდა კრიტიკის კარცხში იმ ადამიანებისგან, რომელსაც იგი არასოდეს არ წაუკითხავს, რომელიც მას არაპირებენ მის საკითხვას და მოუწოდებენ სხვებსაც აკითხენ. ეს აი ეს ძალიან საინტერესო არის. მეორე კითხვა მაქვს, რომელიც ისევ კარმელის ირგვლივ იქნება. შემთხვევითია თუ არა მისი მსგავსება მაგ ეპოქის ადამიანებთან? მე გულისხმობ ისეთ ქართველ ფილოსოფოსებს, რომელიც ქართულ გონზე, ქართულ სულზე, ნუ კაპანეურს მაგალითად და სხვებს ისეთებს გულისხმობ და რობაქიძე თქვენ თვითონაც თქვით, ეს გატაცება წარმართობით რამე ნიჩიანურიც არის, ანტიქრისტული თუ სხვა ელემენტია მასში? არა, ნუ ეს ყველა პერსონაჟი, რომანის პერსონაჟი იმ ეპოქის რაღაც ნიშნებს ატარებს, ხო, რომელიც ჩვენ წაგვიკითხავს, რაც წაგვიკითხავს კლასიკი დაწყებული და დამთავრებული მოდერნისტული თუ პოსტმოდერნისტული ლიტერატურით. აქაც ეს შაქრო კარმელის, რა თქმა უნდა, თავისი ეპოქის წარმომადგენელია და ის თემატიკა, რომელიც მის ეპოქაში ტრიალებდა, მისთვის ძალიან ახლოა და მნიშვნელოვანია. ეს არის მოგეხსენება ცისფერ ყანწელების და ფუტურისტების, ასე ვთქვათ, ჯახის ეპოქა. ეს არის ხაზგასმით მინდოდა მეჩვენებინა, რამდენად ძლიერია იგივე რობაქიძის გავლენა ამ პერსონაჟზე, იმიტომ რომ კითხვით თვითონ შორიდან ეტრფის ლიტერატურას, როგორ წერია მაგის შესახებ, თვითონ არ შეუძლია წერა, მაგრამ საოცარი მიდრეკილება აქვს ამის მიმართ. ნიცშეს მომენტი მან და არის, რა თქმა უნდა, თვითონ რობაქიძეზე ახდენა გავლენას ნიცშეს, ნიცშე ახდენა გავლენას, მოგეხსენება თქვენ ქართული მოდერნიზმის, ცისფერ ყანწელების განსაკუთრებით, რამდენიმე კულტურულ გავლენას განიცდიდა, ხო? ეს იყო, რა თქმა უნდა, ვაჟაფშა ველა, ეს იყო ნიცშე, ეს იყო კომედია დელ არტე, ეს იყო ფრანგული სიმბოლიზმი, აი ეს ყველაფერი ამ კაცში ტრე, ფრანგული და რუსული სიმბოლიზმია დროულად, ეს ყველაფერი ამ კაცში იხარშება, ოღონს ვიმეორებ, ეს არის ძალიან დილეტანტურ ზედაპირულ დონეზე. გარდა ამისა, როგორც მე აღმოჩნდება, თქვენი კაცი დაეჯახება, პირდაპირ დაეჯახება საბჭოთა სისტემას, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ერთ-ერთ მთავარ ჩეკის, ისე იგი უთავაზებს კიდევაც და რითი დამთავრდება, სრულიად ნათელია. მე ეს ძალიან მომეწონა, ხა შეიძლება ვინმე თქვას, რომ მე პერსონალური ინტერესი მაგ ხალხის მიმართ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საინტერესოდ განვითარდა და მისი ბიოგრაფიული, მას თავისი ბიოგრაფიული მითი აქვს, რომ იგი წარმოშობით არის, ასე ვთქვათ, ფრანგი და ბურგუნდიელების შთამომავალია და ნუ გასაგებია, იმიტომ რომ ჩამოვიდნენ და დალიეს და მერე აქედან ინწავიდოდა. ეს შესანიშნავი ქართული სახეა, ძალიან კარგი სახეა თვალსაზრისით, რომ მასში, ჩემი აზრით, მასში გახსნილი არის ქართველის, რომ არ მიიყვანოს არაფერი ბოლომდე, ასე ვთქვათ, აი ყველაფერი არის ნონფინიტოში არის გადაწყვეტილი, ყველაფრის მოყვარულია თან. ეკლექტურია აბსოლუტურად ყველაფერი თან. ძალიან ქართველი პერსონაჟია, მე მგონი ძალიან საყვარელი. ეხლა ამერიკელები. უბრალოდ ამერიკელი ბატონი და ფრანგი თალბატონი. ამერიკელი თან რთული ამერიკელია, იმიტომ რომ არის ამერიკელი ებრაელი და ფრანგი არისტოკრატი თალი, ასეთი წყვილია ხდებიან საბჭოთა კავშირში. რამდენად ასეთები იყვნენ ის ადამიანები, ვისაც შეიქმნა ეს? დაახლოებით ასეთები იყვნენ.
დაახლოებით ასეთები იყვნენ. Ну, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ხატრულ განზომილებაში რომ გადადის რეალური ადამიანი, იქ რაღაცები ჰიპერტროფირებას განიცდიან. მაგრამ დაახლოებით ასეთები იყვნენ. მე ხელ თქონდა აი ამ კაცის, ამ ვასერმანის, ვინც რომანში გახდა ვასერსტაინი, მისი ხელნაწერი მემუარები, რომელიც არ გამოუცია მას არასოდეს, რაღაც 10 გვერდიანი მონაკვეთი ამ მემუარებისა ეხება სწორედ საქართველოში მათ ჩამოსვლას. და ფაქტიურად მე ვცდილობდი, რომ ესე იგი რეალობაში არსებული პიროვნება გამემზაფრებინა რაღაცაები, უფრო ცოცხალი რომ გახდარიყო, იმიტომ პირდაპირ ფოტოგრაფირებით გადმოტანა რეალური ადამიანისა, ნუ არ იძლევა არაფერს საინტერესო ამ შემთხვევაში. რაღაცაები გამემზაფრებულია, მაგრამ პრინციპში ესე იყო. თუნდაც ის ფაქტი, რომ სენ-ჟან პერსმა ხელი სთხოვა მის მეუღლეს, ეს მართალია, ეს რეალობაა. და მე წარმოვიდგენია, რომ სენ-ჟან პერსი კიდევ ერთხელ გაიჟღერებს ალბათ ჩვენს დიალოგში, იმიტომ რომ საქართველოში როდესაც ვიღაცები აღდგნენ, რომ წერალი რატო უნდა იყოს ელჩი, დაავიწყდათ, რომ სენ-ჟან პერსი ნობელიანტი, ბრწყინვალე ფრანგი პოეტი იყო, შესანიშნავი დიპლომატი ამავე დროს, და ახლა ჟორჟე მარია ერედია და კიდევ ბევრი მესი, ესე იგი გახსენება შეიძლება. მე ფიქრობ, რომ ეს შანსი საქართველოს ჯერ კიდევ არ დაუკარგავს და არაფერი ცუდი არ იქნება. ნება თუ მას წარმოადგენენ ელჩებად ის ადამიანები, რომელსაც ხატრულ სიმართლესთან, ხატრულ სინამდვილესთან კავშირი აქვს. ეს აპრობირებული პრაქტიკაა მსოფლიოში. ის კი არა, რუსეთმა ბოლოს თავის ელჩად ჩინგიზ აიტმატოვი დანიშნა, უბრალოდ სხვა კულტურის წარმოადგენელიც კი, და მათთვის ეს იყო პატივი, როგორც მე მახსოვს, ისინი ასე წარადგინეს იგი. ხო, ხდება ასე, როცა არის დეფიციტი დაახლოებით პროფესიონალი კადრებისა, მაშინ მიდიან აი ამ ვარიანტზე, ანუ კულტურის წარმომადგენელს უშვებენ ელჩად, ზოგჯერ. ხო, მე ფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო არის და მე ფიქრობ, რომ ამ საქმეს უნდა კონდეს თუნდაც ასეთი ტიპის გაგრძელება. ეხლა რაც შეეხება იმას, სენ-ჟან პერსის უარმყოფელმა ქალმა როგორ მიიღო ქართველი, ასე ვთქვათ, გალანტური ქართველის დაყვანისცემა და ფანტასტიკური ეპიზოდი რომანიდან, როდესაც მრავალ მილიონ ყვავილს მიართმევს, ოღონდ ეს არის მისივე ქმრის ფულით. ესა ძალიან ქართული ამბავი, მე ძალიან მომეწონა. იმიტომ ფიროსმანის ამბავი არის ეს რეალური ეპიზოდია. ეს მემუარებში წერია. რა თქმა უნდა, ეს არ შეიძლება ასე არ ყოფილიყო, იმიტომ ფიროსმანის ამბავი არ გავს სიმართლეს, თუმცა ისიც სიმართლე. სწორედ ქმრის ფულით უნდა ასიამონო ცოლს და შენსას უნდა მე. ესა ძალიან ქართული იდეა, მე ძალიან მომეწონა ეგ. რაც მართალია, დიდი მიგნება არის, მე ფიქრობ, შეცანი ნაიმ ხატრული სახე იყო. ჩეკისტები თქვენს რომანში პლომათ არიან წარმოდგენილი, ჩეკისტები. მე მადლობელი ვარ, იმიტომ რომ სრულელი ამ ხალხს ლიტერატურაში და რაღაცები გვერდზულიან ხოლმე. დაწყებული ისეთი კაცისგან, რომელიც ლიტვინოვით, რომელიც საერთოდ არც უნდა იყოს ჩეკისტმა, საბჭოთა დიპლომატია ასეთი ხასიათის იყო, და გაგრძელებული ძალიან სერიოზული მონაწილეებით, მათ შორის ორი, ასე ვთქვათ, მიწეპებული ჩეკისტი ყავთ აღწერილი, ერთი თარჯიმანი, რომელიც თავიდან მიამაგრეს, მერე თვითონვე გაუცხოვეს და სხვა უფრო ნამდვილი შეცავაზეს, რომელიც კიდე უფრო მაგარი ჩეკისტი იყო, რა თქმა უნდა. ძალიან მაგარი არის. ეს არა, თქვა მე და კაგები ამხრი ძალიან გულუბყვილო იყო, თქვა. მინდა გითხრა, თუ ის პირველი არ მოშორდებოდა ბოლომდე და სვანეთი. ის რა რეაქციას მოყვა ახლა, ვიცი, მაგრამ თქვენთან რაც არის, თქვენ შესანიშნავი კაცი გიორგი ნიკოლაძე გააყოლეთ, ესე იგი სვანეთში ეს თქვენ ქენით თუ როგორ არის? ეს გეტყვით, არა, ეს რეალობაში მოხდა. მე თვითონ ძალიან გამოუგნა ამ ფაქტმა, რომელიც ამოვიკითხე მემუარებში, რომ ესე იგი 25 წელს გიორგი ნიკოლაძე ახლდა იმ სამხედრო ნაწილებს, რომლებმაც დაბომბეს სვანეთი, იმიტომ რომ 24 წლის აჯანყების ხალხი იმალებოდა იქ მაშინ. მე გამაგვირო ამან, ჯერ არ დაუჯერე, მაგრამ შემდეგ აი დოკუმენტური ფილმის თუ ნახოთ, მათი სამოყვარულო კამერით გადაღებული, იგი გიორგი ნიკოლაძე არის. ძალიან ათლეტური, ძალიან ისეთი ირონება, უბრალოდ გიორგი ნიკოლაძე, როგორც ასე ვთქვათ, სამოქალაქო პირი, შემდეგ განარიდეს, როცა როგორც კი დაიწყო სამხედრო ოპერაცია, მას უკვე იქ ყოფნა ეკრძალებოდა, თორე თავიდან როგორც ეთნოგრაფი, როგორც ეთნოლოგი, გიორგი ნიკოლაძე გარდა ყველაფრისა კიდევ ეთნოლოგი იყო და ანთროპოლოგიც, იგი მართლა გააყოლეს ამას. საინტერესოა, თქვენ კიდე გაქვთ ნათქვამი ასეთი რამ, რომ
თამარის სიძველეები ინახებოდა ყოველთვის, დიდი ქართული სიძველები ინახებოდა სვანეთში, იმიტომ რომ მტერი და სხვა, მაგრამ სვანები ეშმაკობდნენ და ამბობდნენ რომ მტერი მუდმივია და ამიტომ სიძველების დატოვება მათზე. მე აქ დავინახე ზუსტად ის სიყვარული თქვენი გამოხატული სვანების მიმართ, იმიტომ იმათ უყვარდათ დანარჩენი საქართველო იმდენად, რომ ეს ძეგლები არ ემეტებოდათ სხვაგან გასატანა. მე ბიბლიოთეკაში ნამუშევარი კაცი ვარ და ვიცი რას ნიშნავს ექსპონატის სიყვარული. ამაზე რომანის დაწერა შეიძლება, იმიტომ რომ ეს სრულიად არა ადამიანურ სიმაღლეებს აღწევს ხანდახარ, რომ ჩემი წიგნი საწაიღეთ და ასე შემდეგ. ყველაზე უფრო ჩემს ბიბლიოთეკაში მკითხველი არ უყვარდათ მოგეხსენებათ, იმიტომ წიგნი უყვარდათ, ბიბლიოთეკარებს აქვთ ეს თვისება და მომეწონა ძალიან ეს ნათქვამი, რამდენად შეეფერება ეს სიმართლეს. არა, მე ნანახი მაქვს, ჩვენ ყველას ნანახი გვაქვს, ვინ სვანეთში დამყოფი ვართ, თუ რა რუდუნებით და როგორ ეპრობიან ამ სიძველეებს. ძალიან ბევრი სიძველე ფაქტიოდ ისეა გადამალული, რომ არც კი უნახავს, დარწმუნებული ვარ, ბევრს ეს სიძველეები, თან იქ მთელი ნორმატივია, რომ სამი მახში უნდა იმყოფებოდეს, იქ რომ გაიხსნას ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ეს არის რეალურია, რა თქმა უნდა. თქვენ წიგში ფიგურირებს ერთი ხატრული, კიდევ ერთი მხატვრული ნაწარმოები, ამ შემთხვევაში იგულისხმება გენიალურად გენიალური ფილმი ჯიმ შვანტე, სვანური მადლი, რომლის ტექსტი არის ძალიან საინტერესოდ გადაკეთებული. ანუ იქაური შენარჩუნებულია პათოსი, რიტმიკა და შენარჩუნებული არის აი ეს რევოლუციური, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმი, მაგრამ არის სულ სხვა ტექსტი, რამაც მე მიმაჩნია, რომ ხატრული თვალსაჩინო ძალიან სერიოზული მიღწევა არის, იმიტომ რომ ეს ჩართული არის, ასე ვთქვათ, კოლაჟის სახით ერთვება ხოლმე სრულიად მოულოდნელ ადგილებს, მათ შორის ლავრენტი ბერიას და სხვების ამბებსაც ერთვება ეს ტექსტი და ის გაუცხოვებული ტექსტი, ამიტომ რუსულათა. კი, ერთი დავიწყოთ, ჯიმ შვანტეს შედევრია მსოფლიო კინემატოგრაფის მოგეხსენებათ, ესთეტიკური თვალსაზრისით, თავისი მხატვრული თვალსაზრისით, თუმცა არის საოცრად იდეოლოგიზირებული ფილმი. აბსოლუტურად ბოლშევიკური იდეოლოგიის მიერ, ასე ვთქვათ, დაწერილი ტექსტია. და მე სწორედ ესეთი აზრი მქონდა, რომ გამეშვა სვანური ეთნოგრაფიის სურათები ჯერ და შიგ ეს ნაწყვეტები ამ ფილმიდან ჩამეგდო, როგორც ის ბომბები, რომლებითაც დაიბომბა სვანეთი მასში, და ის ფეთქდება, თითო ციტატა იქ ფეთქდება როგორც ბომბი, თუ გახსოვთ, წიგში ასეა გაკეთებული. ანუ ეს ორმაგი ეფექტი აქვს რა, ერთი მხრივ ეს იდეოლოგიზაცია, რომელიც იწყება უკვე და ბოლშევიზაცია კუთხისა, და მეორე მხრივ ძალიან საინტერესო ესთეტიკური ნამუშევარი სვანეთის შესახებ. და უნდა ითქვას, რომ სვანეთი განსაკუთრებული მხარე აღმოჩნდა, მიუხედავად ასეთი კომუნისტური ზრუნვისა, ყველაზე ნაკლები შედეგი, ყველაზე ნაკლებად კომუნისტური მხარე იყო, არის და იქნება სვანეთი. მე იმედი მაქვს, რომ თვითონ სვანეთიც რაღაცნაირად გასცემს პასუხს თავისი იმშვილების გამოსვლებს, რომელთა არ ამგონია, რომ სწორად ასახეს თავისი კუთხის ინტერესი. და კარგი იქნება იქიდან რომ მიიღებენ სათანადო პასუხს, იმიტომ რომ სვანეთს ყოველთვის ყავდა სერიოზული მეცნიერება და არ ამგონია, ახლა ჯავახიშვილის გინება იყოს ყველაზე უფრო სწორი და ხუთლარიანების დახევა ესე იგი შემდეგი ნაბიჯია. ძალიან საინტერესო არის ის მომენტები, რომელიც აი სქესობრი ურთიერთობებს ეხება. ცოლქმარს ყავთ საყვარლები, მაგრამ ეს გარკვეულად ასე ვთქვათ ნებადართული არის მათ კულტურაში, ასე ეს წარმოდგენილი. მაგრამ ამავე დროს, მიუხედავად იმისა, რომ ხვდება, რომ ეს ვთქვათ შაქრო საყვარლობს და ასე შემდეგ, და ცუდადაც მოიქცა მისი ფული დახარჯა და სხვა, მაგრამ სხვა შემთხვევაში, როდესაც სრულიად წარმოუდგენელი, ფანტასტიკური, ძალიან ქართული, ასე თქვა, საგრანტო წინადადები წარდგა და მაინც მიიღო დაფინანსება. რას ნიშნავს, ახლა ებრაელი კაცი ალბათ ყადრი იცის ყველაფერი, რას ნიშნავს ეს, რაღაცა ტიპის ენთუზიაზმი გადაედო იმასაც, თუ როგორ არის? აქ მეორე მომენტი მუშაობს, ეს არის 20-იანი წლები, 1920-იანი წლები ამერიკულ კულტურაში, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის თრობის წლები ასევე. ის პრაგმატიზმი, რაც მანამდე შეინიშნებოდა ამერიკულ ყოფაცხოვრებაში თუ შემდგომში, აი ამ 10 წლის განმავლობაში რაღაცნაირად გაშეშდა.
გაშეშდა და ყველაფერი გადავიდა, ნუ წაგიგითხავთ ხო ის რომანები რომელიც ეძღვნება ეპოქას. გეცვიტი წინვალე დავიწყოთ ეპოქის მომენტს დატრიალებულია ამ ჩემ რომანში. ანუ ეს არის 20-იანი წლების ამერიკა, თრობის წლებისა და ესეთი ლაღი და ასე თქვა წინ დაუხედავი არსებობის წლები. თვითონ ამ წიგნის სათაურში არის ძალიან დიდი სერიოზული მეტაფორა, ესა მელია რომელიც ამავე დროს არის დიდი მელია რომელიც უშპაზე გამოჩნდება და სხვა და ამავე დროს ესა მელია რომელიც არის ფოქსტროტი, ანუ ეს არის სვანებისა და ჯაზის შეხვედრა, იმიტომაც რომ წერალი ზურაბ თარუმიძე წერობასთან ერთად არის ჯაზის ფანტასტიკური მოყვარული მწოდნე და გამშიფრავი და სხვა, მაგრამ ეს შეხვედრა იყო სრულიად მოულოდნელი, ახლა ყველა და ახლა სვანები და ჯაზი ჯერ არავის მე მგონი. ეს უფრო მაინც ამერიკის და საქართველოს შეხვედრაა, ეს არის კიდევ ერთი ტექსტი იმაზე, რომ აი შესაძლებლობა რომელიც საქართველოს მაშინ ქონდა 20-იან წლებში, რომ გასულიყო ამ ორბიტიდან და რაღაც დასავლური სამყაროს ნაწილი გამხდარიყო, გაშვებული იყო ხელიდან, გამომდინარე ობიექტური პოლიტიკური მომენტებიდან, არის აი ესე თავისებური რაღაცნაირი სევდა, რომ არ შედგა მაშინ ეს ერთობა და ვერ მოახერხა საქართველოს დაძრომოდა ამ სიტუაციას. ეს რომ მომხდარიყო დღეს ალბათ სხვა ქვეყანა ვიქნებოდი. მე მინდა მკითხველს უთხრა, რომ ჩემი აზრით წიგნიც დაწერილია როგორც ჯაზური ნაწარმოები და მასში ხშირი არის ისეთი ხერხები, აი ჯაზს რა ახასიათებს, სინკოპე და რიტმი და ცვლილებები და სხვა და სხვა და ამავე დროს ინსტრუმენტული სოლოები, რომელსაც შესანიშნავად არის ამ თვალსაზრისით დაწერილი. მე მაგალითად ფიქრობ, რომ მომავალში როდესაც საქართველო უფრო დაინტერესდება თავისი შედევრებით, არ დავმალავდო მე შედევრად მიმაჩნია ეს წიგნი, მოეძებნება მას ისეთი ინტერპრეტატორი, რომელიც მასაც გვეტყვის თუ რამდენი სახე უნდა გააღარიბო და გააღარტაკო, რამდენი ვინმე უნდა გაძარცვო, რომ ერთი ასეთი წიგნი დაწერო, რომელიც აშკარად არის თქვენი გამარჯობა, მაგრამ ამავე დროს თქვენ ეს წიგნი ადაგავიწყდებათ არასოდეს, იმიტომ მასთან დაკავშირებული არის თქვენი საზოგადოებრივი შეჩვენება. ფრანგებს ყავდათ დაწყევლილი პოეტები, ლეფოვე მოდი, არისო ცუდი ხალხი, საქართველოს ყავს ესე იგი ანათემას გადაცემული პარლამენტი და წერლობიდან ესე იგი წერლობიდან დიპლომატიაში არ გაშვებული, ჯერჯერობით არ გაშვებული წერალი. ძირფასო რადიოსენებო შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით შესანიშნავ ქართულ წიგნზე მელია ტულეფიაზე და ვესაუბრებოდით ამ წიგნის ავტორს, წერალ ზურაბ ქარუმიძეს. მადლობს, გარგაბზანებოდ. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ საქრო კარმელის სიზმარი არის სწორედ ის, რაც გახდა სადავო ჩვენ საზოგადოებაში, არადა კარგი კაცია საქრო და არ იმსახურებდა ასეთ სახელს გაცილებით სხვა იმეთ ინტერესს იმსახურებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზურაბ ქარუმიძეს ყავს ნამდვილი და სწორი მკითხველები, რომელთაც აქვთ და ექნებათ პატივისცემა ამ წიგნის მიმართ. ახლახან ეს წიგნი გამოიცა ელექტრონული სახითაც, ლიტჯიმ გამოსცა და არ არის ცუდად გამოცემული, იმიტომ რომ ელექტრონულ გამოცემასაც თავისი წესები აქვს და ყველა ერთნაირად მაღალი ხარისხით ამას ვერ ახერხებს. წიგნების მომავალ გადაცემაში ვისაუბრებთ როჯერ ძელაზნიზე და მისი ამბერის ქრონიკების პირველ წიგნზე, ამბერის ცხრა პრინცზე და სტუმრად მეყოლება ამ წიგნის კარგი და შესანიშნავი სპეციალისტი, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოსოფოსი გიგი თევზაძე. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით ღამის 3-ის ნახევარზე, პარასკევს 13 საათზე და კვირას 12 საათზე. განაცემების ჩანაწერების მოსმენა კი შეგიძლიათ რადიო შოკოლადისა და ჯოუსელის ფეისბუქის გვერდებზე. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები თუ მათ აუცილებლად თავითვალისწინებთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი ლაშა ქავთარაძე.